დიდი მადლობა აუდიტორიას, ჩვენს მომხსენებლებს, იმისთვის რომ ჩართულები იქნებიან ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე დისკუსიაში. გადავიდეთ პირდაპირ საკითხზე, მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი პანელის მონაწილეებს. ეს არის ლიეტუვას ელჩი საქართველოში ბატონი ანდრიუს კალინდრა, ესტონეთის ელჩი საქართველოში ბატონი რީნა კალიურანდი, თეონა აქუბარდია, პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და ბატონი ლევან დოლიძე, საქართველოს ელჩი ნატოში 2013-2014 წლებში. ჩვენ რა თქმა უნდა ვეცადეთ რომ ხელისუფლების წარმომადგენელიც ყოლოდა ამ პანელზე, როგორც ყოველთვის, როგორც შარშანაც გქონდა მცდელობა. თორნიკე ფარულავასთან გქონდა ასეთი მოლაპარაკება. ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტროს ევროატლანტიკური ინტეგრაციის დეპარტამენტის დირექტორი. თუმცა რაღაცნაირად ტენდენცია დამკვიდრდა ასეთი, რომ ზუსტად წინა დღეს ან წინის წინა დღეს აცხადებენ, რომ ვერ შემოუერთდებიან ღონისძიებას. მე მხოლოდ პრაგმატული და ასე ვთქვათ, დემოკრატიული ღირებულებებისადმი ერთგულების თვალსაზრისით მინდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანია ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი ერთ-ერთი ამ კონფერენციით არის ის, რომ ანგარიში ჩავაბაროთ ხალხს, ხო, გარდა იმისა, რომ ვიმსჯელოთ რა პერსპექტივები და რა შესაძლებლობები გვაქვს. კი ბატონო, გადავიდეთ უშუალოდ საკითხზე, ჩვენ ვიდრე მოახლოებულ ვილნიუსის სამიტზე ვისაუბრებდეთ, რაც მართლაც ახლა ყველაზე ახლო მნიშვნელოვანი საკითხია ამ თემაზე. მე ვფიქრობ, რომ დავიწყოთ იმით, ბოლო ჩვენი შეკრებიდან ერთი წლის წინ საქართველომ რა გააკეთა, პოზიტიურიც, ნეგატიურიც, იმისთვის, რომ კიდევ უფრო დავუახლოვდეთ ჩრდილოატლანტიკური ალიანსთან ინტეგრაციის მიმართულებით და აი რამდენიმე საკითხი რო ჩამოთვალოთ თქვენ შემდეგ შესაბამისად დაამატეთ, მოაკელით, შეცვალეთ რა არის მნიშვნელოვანი, რა საკითხებია, რასაც ექცევა ყურადღება. გეოპოლიტიკურ ცვლილებებზე რა თქმა უნდა შემდეგაც გვექნება საუბარი, მაგრამ ზოგადად რაც არის ხოლმე ნატოში ინტეგრაციისთვის და წევრობის ასე ვთქვათ მოთხოვნები, ეს საკითხები, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, რაშიც საქართველოს ადრე ჰქონდა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი გარდატეხები, ძალიან საბაზისო რაღაც რო ვთქვათ ბიუჯეტი, რა მიდის ბიუჯეტში ამ მიმართულებით. ასევე დემოკრატიული და საზოგადოებრივი კონტროლი უსაფრთხოების სექტორზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აქაც ერთგვარად შეიძლება ვთქვათ, რომ როცა გადავედით საპარლამენტო მოდელზე, მართლ ქვეყნის მოწყობის საპარლამენტო მოდელზე, მაშინ ეს გარკვეულწილად ვუპასუხეთ ამ საკითხსაც, მაგრამ პრაქტიკაში რა ხდება ამ მიმართულებით, ეს ხომ ცალკე საკითხია. ჩვენი გეოპოლიტიკური გეოგრაფიული მდებარეობა გასასვლელი შავ ზღვაზე და მისი ასე ვთქვათ დატვირთვა და მნიშვნელობა და ტერიტორიული მთლიანობა, რა თქმა უნდა. ეს ასე ვთქვათ, რომ იმოვიხილოთ მთავარი საკითხები ნატოსთან ინტეგრაციის კონტექსტში და თუ ფიქრობთ, რომ ყველასთან მექნება ეს შეკითხვა საქართველოს ბოლო ერთი წლის განმავლობაში ამ მიმართულებით რაიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა, თუ პირიქით არ ვიცი, შეიძლება უკანსვლა გვაქვს, რომ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. თეონა, თქვენით დავიწყოთ მაშინ და შემდეგ მივყვეთ შესაბამისად. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ ღონისძიებისთვის ორგანიზატორებს. რაღაცა ძალიან შეზღუდული სივრცეები დარჩა საქართველოში, სადაც საუბარია კონსტიტუციით გამოყენებულ ჩვენ უსაფრთხოების მთავარ პრიორიტეტზე, ნატოში წევრობაზე და კარგია რომ ეს სივრცეები მაინც არსებობს, იმიტომ რომ შესაძლებლობები არის კიდევ უფრო მეტი გამომდინარე იმ უსაფრთხოების გამოწვევებიდან, რომელიც რუსეთის ფართომასშტაბიანმა აგრესიამ შექმნა უკრაინის წინააღმდეგ, ისევე როგორც ევროატლანტიკურ სივრცის წინააღმდეგ და ზოგადად წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის წინააღმდეგ და ამ მოცემულობაში საქართველოს უნდა ჰქონდეს ხედვა ნატოში გაწევრიანების წინსვლის უზრუნველსაყოფად, ისევე როგორც კონკრეტული ქმედებები და მოდიმე დავიწყებ მაშინ
პირველი ნატო არის მთავარი უსაფრთხოების ქოლგა საქართველოსთვის, ისევე როგორც ის ღირებულებები, რომელიც ჩვენ გვაკავშირებთ ნატოსთან არის საერთო. და აი ამ ორი მთავარი კრიტერიუმით ეს არის მნიშვნელოვანი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესი. ჩვენ საქართველოს გარდა იმ მექანიზმებისა, რომელიც გვაქვს, ეს იცით, საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი ნატოში წევრობისთვის, თუმცა მაპი ჩაგვიწერეს პოლიტიკურ კომუნიკეში როგორც აუცილებელ ნაბიჯად, რაც ამ მოცემულობაში პრინციპში ფინეთის ნატოში წევრობის და შვედეთი, რომელიც ახლა ელოდება უკვე წევრობას, რეალურად ხედავთ, რომ მაპი აღარ არის აუცილებელი ინსტრუმენტი. და თან მაპი არის აღქმული როგორც ინსტრუმენტი რუსეთის ხელში, რომელიც უსაფრთხოების კუთხით გავლენა შეიძლება იქონიოს ამან მის სამეზობლოში მყოფ ქვეყნებზე, ამ შემთხვევაში საქართველოს და უკრაინაზე და ამ შემთხვევაში მაპის აუცილებლობა აღარ არის პრაქტიკით და შესაძლებლობა აქვს საქართველოს და უკრაინას, რომ მაპი როგორც საბოლოო ნაბიჯი აღარ იყოს, რაც ვილნიუსის სამიტზე თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ პოლიტიკურად დაფიქსირდეს. და ამ შესაძლებლობაზე საქართველოს უნდა მუშაობდეს. მეორე, რაც შეეხება დემოკრატიას და საქართველოს, რომელსაც დემოკრატიის შუქურას უწოდებს და შეერთებული შტატები, დღეს მე არ ვამბობ როგორც პოლიტიკოსი, ამ შემთხვევაში ნატოს ოფიციალური წარმომადგენლების შეფასებით ბოლო წელიწადნახევარია საქართველოში გაყინულია დემოკრატიული რეფორმების პროგრესი და ამას ღიად გვეუბნებიან ნატოში. სამი ძირითადი საკითხი არის ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან ოფიციალურად პრემიერ ღარიბაშვილთან პრესკონფერენციაზე ნათქვამი, ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა, ეს არის მედიის თავისუფლება და ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რასაც არ საუბრობენ ხოლმე როგორც წესი, თუმცა უსაფრთხოების და დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი, ეს არის საპარლამენტო კონტროლი, ზედამხედველობა უსაფრთხოების სექტორზე, რაც დემოკრატიის მნიშვნელოვანი წინაპირობაა, ყველას გვახსოვს სუსის კრებსები და ამაზე არასრულფასოვანი გამოძიება ყოველ შემთხვევაში იქამდე სალამ ჟურნალისტების არ მიმართეს სტრასბურგს, მათ დაზარალებული სტატუსიც არ ჰქონდათ, ვიცით რომ ამ შემთხვევაში იყო დიპლომატების წინააღმდეგაც უკანონო თვალთვალის სავარაუდო ფაქტები და სწორედ აი აქედან მოყოლებული რეკომენდაცია საქართველოს და მოწოდება, რომ გარდა სხვა რეფორმებისა, მართლმსაჯულების მედია თავისუფლების და ასე შემდეგ იყოს უსაფრთხოების სექტორზე ზედამხედველობა, რაზეც არც არაფერი არ მოყოლილა ამას, მათ შორის პარლამენტიდან, რომელსაც აქვს ვალდებულება ზედამხედველობის და რეალურად 12 რეკომენდაცია, რომელსაც საქართველოს ევროკავშირი უყენებს კანდიდატის სტატუსის მისაღებად, ეს არის ნატოს წინაშე ვალდებულებაც, იმიტომ რომ ჩვენ ესე საჯაროდ 12 რეკომენდაცია არ გვაქვს, თუმცა გვაქვს ყოველწლიური სამოქმედო გეგმა, საშინაო დავალება საქართველოს მხრიდან, რომელიც საქართველოსმა შეასრულოს და თუ დემოკრატიის სტანდარტს საქართველოს ვერ დააკმაყოფილებს, ამ შემთხვევაში ნატოში წევრობა შესაბამისად ვერ იქნება პროგრესირებული და ძალიან დიდი ხნის მანძილზე, როდესაც დემოკრატიის კუთხით საქართველოზე ამ რაოდენობით საყოველთაოდ არ ყოფილა, დღეს უკვე საჯაროდ გაჩნდა ნატოს ოფიციალური მხრიდან ეს კრიტიკა და პირდაპირ განცხადება, რომ გაყინულია რეფორმები და 12 რეკომენდაცია ავტომატურად ნატოში წინსვლისთვის აუცილებელია. ჩვენ ასევე ნატოს ოფიციალური განცხადებაც გვახსოვს ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან მიმართებაში, რომ ეს უპირისპირდებოდა მათ შორის ნატოში გაწევრიანების სწრაფვას და არც ეს იქნა გათვალისწინებული იქამდე სამ ეს ინიციატივა იქნებოდა განხილული და იმავდროულად თავდაცვის უნარიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ნატოს მხარდაჭერა. თავდაცვის კუთხით ძალიან ბევრი პროცესი მიმდინარეობდა ნატოსთან თანამშრომლობის, ნატო საქართველოს ერთობლივი საწვრთნელი ცენტრი JTEC-ი, მათ შორის არსებითი პაკეტი, რომლის მიმართულებებიც რაოდენობრივად იზრდება, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ პრობლემები გვაქვს თავდაცვის უნარიანობის კუთხით, მათ შორის ბიუჯეტის კუთხით, იმიტომ რომ იმ ფონზე, როდესაც ყველა ნატოს წევრი ქვეყანას დის თავდაცვის ბიუჯეტს, საქართველოს გადაწყვიტა, რომ ქართული ოცნების პირობებში რადიკალურად შეამციროს თავდაცვის ბიუჯეტი და მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 1.9-დან 1.56-ზე ჩამოვიდეს, რაც ფიქრობ, რომ პოლიტიკური გზავნილია, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ამბობენ, რომ ლარებში გაზრდილია თავდაცვის ბიუჯეტი და იმავდროულად რიტორიკა
რიტორიკა ნატოზე, რომელიც საერთოდ გამქრალია პოლიტიკური დღის წესრიგიდან და რამოდენიმე ევროატლანტისტის შერჩა ამ საკითხს, რომელიც საჯაროდ ქომაგობს ნატოში წევრობას და განხილვებს აწყობს ამაზე. და როდესაც ლაპარაკობთ რიტორიკაზე, მაგალითს გეტყვით ამ შემთხვევაში რიტორიკის პრობლემაზე, ასევე მე თან ვიყავ უშიშროების საბჭოში, როდესაც დავიწყეთ ინიციატივა, რომ საქართველოს ქონოდა კომუნიკაციის სტრატეგია ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ და ამ კომუნიკაციის სტრატეგიას ვადა გავუვიდა 2020-ში. დაახლოებით 7 თუ 8 წერილი მაქვს საგარეო საქმეთა მინისტრთან მიწერილი ამათთან დაკავშირებით, რატო არ აახლებენ ამ კომუნიკაციის სტრატეგიას. ეს კომუნიკაციის სტრატეგია არის როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ აუცილებელი. მინისტრმა მითხრა, როდესაც მოვიდა პარლამენტში, რომ ეს სტრატეგია არსებობდა, მაგრამ არ იძებნება და არა საჯარო დოკუმენტია. შემდგომ დამატებით წერილზე მითხრა, რომ კიდევ ამუშავებენ თავიდან, ყოველ შემთხვევაში აი ამ რაღაცა ექსკიუზებით, ბოდიშებით ეს დოკუმენტი 2023-იან საქართველოს არ აქვს წელს, როდესაც საქართველოს კანდიდატის სტატუსი ელოდება და მნიშვნელოვანია კომუნიკაციის სტრატეგია ევროკავშირის მიმართულებით ეს სტრატეგია არ არის, ნატოსთან მიმართებაშიც აბსოლუტურად სტრატეგია არ არის და ამ შემთხვევაში ნარატივს ვისმენთ პრემიერ ღარიბაშვილის მხრიდან, რომელიც სრულიად შოკის მომგვრელი იყო ფიქრობ ჩვენი პარტნიორებისთვის, რომ ნატოს გაფართოება იყო ერთ-ერთი მიზეზი რუსეთის აგრესიის უკრაინის წინააღმდეგ, რაც გარდა იმისა, რომ რუსული ნარატივია, კითხვებს აჩენს, ყველაზე მსუბუქად რომ ვთქვათ, საქართველოსთან მიმართებაშიც, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია ნატოში წევრობა, რომ ხომ არ შეიცვალა საქართველოს კურსი და ხომ არ შეცვალა ნება ნატოში წევრობის მიმართულებით. და ამ მოცემულობაში მე დავაყენა პარლამენტში ინიციატივა 2 დღის წინ, რომ ერთობლივი მიმართვა გავაკეთოთ დეპუტატებმა ყველა პოლიტიკური პარტიიდან ნატოში გაწევრიანების მხარდასაჭერად, არა მხოლოდ მხარდაჭერა, არამედ მათ შორის პროგრესი რომ იყოს. ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია დემოკრატიის უკუთვლიდან გამომდინარე პრობლემები, მაგრამ ამ შემთხვევაში შესაძლებლობები საქართველოსთვის არ შებობს და ძალიან სამწუხაროა, როდესაც ვხედავთ უკრაინის და საქართველოს, რომლებიც 2008 წელს ერთად ვიყავით ბუქარესტის სამიტის დაპირებაზე, რომ გავხდებოდი ნატოს წევრები დაშორებას ერთმანეთთან. ჩვენ ევროკავშირთან მიმართებაში დაშორება ვნახეთ, როდესაც კანდიდატის სტატუსი აქვს უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს არა და ამ შემთხვევაში ნატოს კუთხით იკვეთება საფრთხე, რომ ჩვენ ერთმანეთს დავშორდეთ. იქნება ეს პოლიტიკური მექანიზმებში, თუ იქნება მათ შორის ეს გარკვეულწილად პრიორიტეტულობაში. და აქ ცალსახად ეს არის ჩვენი ბრალი, საქართველოსი და არა ნატოსი, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში პოზიციონირება მათ შორის ნატოშიც და ნატოსთან ურთიერთობაშიც უნდა მოგვეხთინა ერთად. გამომდინარე ბუქარესტის სამიტის ჩანაწერიდან, გამომდინარე რუსული ოკუპაციიდან, გამომდინარე ერთობლივი მისწრაფებებიდან ნატოს წევრობასთან დაკავშირებით, რასაც ვხედავთ, რომ ესე არ არის. და როდესაც ვლაპარაკობთ დავასრულო შემთხვევაში მოსახლეობის მხარდაჭერაზე, ნატოში მხარდაჭერა თამაშობდა ხოლმე, ხან ზევით იყო, ხან ქვევით იყო, მაგრამ ის პროცენტი, რომელიც საზოგადოებრივ გამოკითხვებში ნატოს მხარდაჭერასთან მიმართებაში არის, კიდევ უფრო გაზილია უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოლოდინები საზოგადოებაში მეტია შესაძლებლობებთან მიმართებაში და აი ამ მოლოდინებს სჭირდება ერთის მხრივ მართვა და მეორეც მხრივ მთავრობის მხრიდან სჭირდება მუშაობა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ საჯარო სივრცეში ინფორმაცია არ არის, რას აკეთებს მთავრობა ამ კუთხით, ჩემთვისაც როგორც ერთ დეპუტატისთვის, რომელიც მუშაობ ამ მიმართულებით, არ არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია, წერილებზე პასუხებს აღარ მაძლევენ, მოკლედ რო გითხრათ ამ მიმართულებით და შესაბამისად მაშინ, როდესაც მიუხედავად შიდა პოლიტიკური განსხვავებულებებისა, მიუხედავად პოლარიზაციისა, ნატო არის ეროვნული ინტერესი და ყველა პოლიტიკური ძალა ერთად უნდა მუშაობდეს ამ კუთხით, დღეს სამწუხაროდ ჩვენ ისიც ვერ შევძელით, როდესაც რუსეთის ულტიმატუმი იყო ნატოს გაფართოებასთან დაკავშირებით და შემდგომ ომი, საქართველოს მიიღო ერთობლივი საპარლამენტო რეზოლუცია ამის წინააღმდეგ და რეალურად ამ კუთხით ლელოს ინიციატივა იყო ეს უნდა ვთქვა და არც კი განხილულა კომიტეტზე ეს რეზოლუცია, რაც ფიქრობ, რომ კიდევ ერთი პოლიტიკური გზავნილია და აქ არაფერ შუაში არ არის ის, რომ რეზოლუცია იყო ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიისგან ქართულ ოცნებას არ გაუკეთებია
არაფერი, რომ აი ამ რუსეთის შანტაჟის ენის შედეგად საქართველოს პარლამენტს პასუხი გაეცა ამ პოზიციაზე და კიდევ ერთხელ გაემეორებინა, რომ საქართველოს ნატოში სწრაფვა არის გაცხადებული ეროვნული ინტერესი და რომ საქართველო ყველაფერს გააკეთებს ამისთვის. შესაბამისად, ფიქრობ, რომ აი ეს უკუსვლა, რაც ჩვენ გვაქვს დემოკრატიის კუთხით, პოლიტიკური რიტორიკის კუთხით, არის გამოწვევა, მაგრამ იმავდროულად აუცილებელია კომუნიკაცია საზოგადოებასთან, მას შორის ჩვენ შეგვიძლია და დიდი მადლობა ამისთვის, რა შესაძლებლობები არსებობს საქართველოსთვის ნატოში წევრობაზე, მით უფრო აი ამ გამოწვევების ფონზე და რა უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად მომავალში იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა რეალურად იქცეს რეალობად. აი ეს არის თუ რამე დამაკლა და ტერიტორიულ მთლიანობაზეც როდესაც ვლაპარაკობთ, ხო ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟია. პრემიერ-მინისტრმა შარშან ყატარში კონფერენციაზე განაცხადა, რომ ნატოში წევრობა არ იქნება ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფამდე და როდესაც ის პარლამენტში მოვიდა, მე დავუშვი მას ეს კითხვა, რომ მართლა მიეშთა თუ არა ეს ასე. და მან რაღაცა განაცხადა, რომ ეს იყო ნატოს ოფიციალური პირების განცხადებებიდან გამომდინარე, რაც არის რუსეთის ასე ვთქვათ ინტერესი და ესეთი განცხადებები ოფიციალური არის არ ყოფილა ნატოს მხრიდან, რომ ოკუპაციით და აღიარების პოლიტიკით საქართველოს წინსვლა შეაჩეროს ნატოში. შესაბამისად, მე მიმაჩნია და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ნატოში წევრობა არის შესაძლებელი ოკუპაციის პირობებში და ამის ინსტრუმენტებიც არსებობს, ამას სჭირდება მუშაობა, ამას სჭირდება განხილვა და მითია ის, რასაც დღეს ჩვენ ხელისუფლება გვთავაზობს, რომ აი ამ პრაგმატული პოლიტიკით რუსეთთან, პრაგმატული ჭყალებში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფამდე მივა, რამდენადაც თუ ნახავთ იმ ანექსიის პროცესებს, რომელიც რუსეთს აქვს დაწყებული ოკუპირებულ აფხაზეთში და იმ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებებს, ცალსახაა, რომ რუსეთს სურს მთლიანად საქართველოს გავლენის ქვეშ ყოლა და არა ცალკე ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის და ამიტომ ნატოში წევრობა არის მნიშვნელოვანი გარანტია საქართველოს როგორც სუვერენიტეტის, ასევე დემოკრატიის და ასევე კეთილდღეობის და ეს საკითხი არის, რაზეც ყველა ერთად უნდა მუშაობდეს. დიდი მადლობა. მადლობა თეონა, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გაკეთდა და უკრაინა და საქართველოს ასე ვთქვათ ერთ კალათში არსებობით ამ მიმართულებით ეს ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო და ასე არის მუდმივად ალბათ 2000-იანების დასაწყისიდან, რომ უკრაინა და საქართველო ერთი პაკეტის ნაწილად განიხილებოდა ყოველთვის. იყო ბევრი მსგავსებებიც და განსხვავებებიც უკრაინასა და საქართველოს შორის, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც საქართველოს ჰქონდა ოკუპირებული ტერიტორიები უკვე, მაშინ როცა ჯერ კიდევ უკრაინას არ ჰქონდა და დღეს უკვე ეს განსხვავებებიც აღარ არსებობს ამ ორ ქვეყანას შორის. ამ ფონზე ალბათ მით უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ერთიან სივრცეში ჩვენ დავრჩეთ და რაღაცა სხვა ფაქტორებმა, ტერიტორიული მთლიანობა ყველაზე რთული არის, ალბათ ყველაზე რთული კომპონენტია, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ, მაგრამ მაინც უნდა რაღაცნაირად დავრჩეთ აი ამ პაკეტში მით უფრო აი დღევანდელი მოცემულობით. ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ იმაზე თუ რა გეოპოლიტიკური ცვლილებების გათვალისწინებით რა შესაძლებლობები იხსნება, მაგრამ აი ლევანს მინდა ვთხოვო, რომ დაამატოს თეონამ ბევრ საკითხს შეეხო და დღეს რა სურათი გვაქვს, რა ეტაპზე ვართ, იქამდე ვიდრე გადავალთ რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს ვილნიუსის სამიტიდან. თქვენ რას ფიქრობთ? რამე პოზიტიური არის სათქმელი თუ მართლა ასე თუმად არის? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოვახსენებ დღევანდელი დისკუსიების ორგანიზატორებს, ნამდვილად საჭირო და დროულია ამ თემებზე საუბარი და რა თქმა უნდა მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. რაც შეეხება იმას თუ სად ვართ დღეს და რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს, ან თუნდაც კითხვა იმის შესახებ თუ რას ვაკეთებ და რას უნდა ვაკეთებდეთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნატო-საქართველოს ურთიერთობები ეს არის ის თანამშრომლობა, რომელსაც 10 წლების განმავლობაში ნაშენები ფუნდამენტი უდევს საფუძვლად და ნატო-საქართველოს შორის პოლიტიკური ფონის გათვალისწინებით და ყველაფრის მიუხედავად ბუნებრივი არსებობს გარკვეული დინამიკა, არსებობს ინსტიტუციური თანამშრომლობა
რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში მიმდინარეობს, მაგალითად შეიძლება ითქვას, რომ მადრიდის სამიტზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ უკრაინის კრიზისის გამო საქართველოსა და მოლდოვასთვის ამოქმედა ეგრეთ წოდებული tailored support, ანუ მორგებული მხარდაჭერის პაკეტი, რამაც უნდა უზრუნველყოს ჩვენი მედეგობა. არის გარკვეული ვიზიტები, რომელიც განხორციელდა როგორც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ისე საქართველოში ნატოს მაღალი წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი იმ ეროვნული ამოცანების მისაღწევად, რომელიც ჩვენ გვაქვს. და კონკრეტულად გეტყვით რატომ. ერთ-ერთი მთავარი, რასაც ჩვენ დღეს უნდა ვაკეთებდეთ, ეს არის ძალიან აქტიური, დობაზე დაფუძნებული, მჭიდრო, არა მხოლოდ კომუნიკაცია, არამედ კოორდინაცია უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან. გარდა იმისა, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში, ძალიან მნიშვნელოვანია საპარლამენტო განზომილების როლიც და საპარლამენტო დელეგაციების მჭიდრო კომუნიკაცია, მჭიდრო თანამშრომლობა, როგორც ნატოს, ასევე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან, ასევე ბუნებრივია ცხადია ამერიკის შეერთებულ შტატებთან იმ ხარდაჭერის მისაღებად, რომელსაც ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა ვითხოვდეთ ცხადია უფრო აქტიურად. მესამე და არანაკლებ მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ, ეს არის ბუნებრივია ძალიან წყობრი, თანმიმდევრული, სტრატეგიული კომუნიკაცია, ცხადია პირველ რიგში როგორც ქვეყნის შიგნით, განსაკუთრებით საერთაშორისო ასპარეზზე, რომლის მთავარი მიზანი უნდა იყოს იმ აღქმების გაძლიერება, რომ საქართველოს როგორც ნატოს არაწევრი ქვეყანა, აღმოსავლეთ ევროპული სახელმწიფო საჭიროებს ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას, ერთი ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების დაცვისთვის და მეორე ბუნებრივია იმ ეროვნული ამოცანების სრულყოფისათვის, რასაც ქვია ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. აი ეს უნდა იყოს მთავარი ქვაკუთხედი, ეს უნდა იყოს მთავარი მიზანი და ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ გავაძლიეროთ აღქმები იმის თაობაზეც, რომ საქართველოს მიმართ გადადგმული ნაბიჯები მნიშვნელოვანია არა მხოლოდ საქართველოსთვის, არა მხოლოდ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ეს ცხადია შედის თავად ევროპული უსაფრთხოების ინტერესებშიც. ეს უნდა იყოს ის მთავარი სამიზნე და ის აი რამოდენიმე ძირითადი მიმართულება, რა მიმართულებითაც დღეს ჩვენ უნდა ვმუშაობდეთ. ცხადია, არაფერს აღარ ვამბობ იმის აუცილებლობაზე, ბატონმა დავითმაც ისაუბრა, ქვეყნის შიგნით მაქსიმალური კონსოლიდაცია ჩვენი საერთო ეროვნული მიზნებიდან გამომდინარე, თუმცა დღეს არსებული რეალობის გათვალისწინებით, საუბარიც კი შეუძლებელია ამაზე სამწუხაროდ. რა გვაქვს დღეს? და სად ვართ? სამწუხაროდ რეალობა არის ის, რომ ჩვენ ვართ პრაქტიკულად კონფრონტაციულ რეჟიმში ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან. ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს ჩვენს უახლეს ისტორიას, ფაქტობრივად გაგვიჭირდება იდენტიფიცირება ჩვენი ისტორიის რომელიმე ეტაპისა, სადაც ასეთი რთული ურთიერთობები შეიძლება ჩვენ გქონოდეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. მეორე, ამასთან დაკავშირებული საკითხია, მაგრამ ცალკე საკითხია ისიც, რომ სამწუხაროდ უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე გახმოვანებული ცალკეული პოლიტიკური გზავნილების საფუძველზე გაჩნდა კითხვები საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენს მიზნებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ესე ძალიან დამაზიანებელია ნებისმიერი პროცესისთვის. აქ არ არის საუბარი ნატოში ინტეგრაციაზე და ევროპულ ინტეგრაციაზე, საუბარია ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებისთვისაც. ეს საკმაოდ ზიანის მომტანია და ამან ყველაფერმა შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს ყველაფერს იმას, რასაც ჩვენ აწეულების განმავლობაში ვქნიდით. მათ შორის მინდა აღვნიშნო თავად დღევანდელი ხელისუფლების პირობებშიც კი. ამიტომ დღეს არსებული რეალობა არის ასეთი, მაგრამ ეს არის ის რეალობა, რომელსაც ჩვენ სამწუხაროდ თვალი უნდა გავუსწოროთ, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ, რომ ეს ასე არ დარჩეს. მეორე რაცაც შემიძლია და მინდა ხაზი გაუსვა, ამ რთულ ვითარებაშიც კი რა შეგვიძლია გავაკეთოთ და თეონამ სწორად აღნიშნა, ეს არის მაპის საკითხი. მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ამაზე მუშაობა და ამ ვითარებაშიც კი მე ვფიქრობ ეს შესაძლებელია. მხედველობაში მაქვს მაპის მოხსნა ნატო-საქართველოს ურთიერთობების დღესასრიგიდან. თეონამაც აღნიშნა, რომ ამან ფაქტიურად დაკარგა თავისი მნიშვნელობა, მაგრამ მე დავამატებდი, რომ ამან მნიშვნელობა დაკარგა ჯერ კიდევ 2014 წელს, სადაც უელსის სამიტზე აღინიშნა, რომ ნატო-საქართველოს ურთიერთობებში არის საკმარისი ინსტრუმენტები, რომ საქართველოს განაგრძოს წინსვლა საბოლოო წევრობისაკენ. ეს ჩანაწერი კიდევ უფრო გამყარდა შემდგომ უკვე 2015 წლის საგარეო მინისტერიაზე, სადაც აღინიშნა, რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი იმისათვის, რომ საქართველოს განაგრძოს წინსვლა
და ეს გამეორდა ვარშავის სამიტზე და თითქმის ყველა სამიტზე, რომელიც ამ თემებთან დაკავშირებით ჩატარდა. ეს მნიშვნელოვანია, ფაქტობრივად მოხდა გამიჯნა მაპისა, როგორც უბრალოდ გამიჯნა ჩვენი ინსტრუმენტების, აღინიშნა რომ ჩვენ გვაქვს ყველაფერი პრაქტიკული და მაპს დარჩა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური შინაარსი. ამ ფონზე ერთადერთი კონტრარგუმენტი, რომელიც ასე ვთქვათ, შეეწინააღმდეგოდა ჩემს ამ მოსაზრებას, იყო პრეცედენტის არარსებობა. ძალიან ბევრი სკეპტიკოსი არსებობდა, რომელიც ამბობდა, რომ იცით რა, თქვენ გაქვთ ყველაფერი, თქვენ გაქვთ არსებით ღონისძიებათა პაკეტი, ნატოს საქართველოს კომისია, ყოველწლიური ეროვნული პროგრამა, პრაქტიკულად ყველაფერი რისგანაც შედგება მაპი, მაგრამ მაპი არის პოლიტიკური ინსტრუმენტი, რომელიც და ის პოლიტიკური ეტაპი, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ. მაგრამ შვედეთისა და ფინეთის პრეცედენტმა, როდესაც ისინი ნატოში მიიწვევს უკვე მაპის გარეშე, ეს კითხვაც მოხსნა და ამიტომ პროგრამა მინიმუმი, რაც ამ სამიტისთვის უნდა იქნას დასახული, ბუნებრივია მაპი აუცილებლად უნდა მოიხსნას დღის ეს რიგისგან და მე ეს შესაძლებლად მიმაჩნია. რამდენად რეალისტურია გარემოებებიდან გამომდინარე სხვა საკითხია, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ ამ მიმართულებით. ეს არის ის მოკლედ რაც მინდოდა, მე თქვა დანარჩენი. მადლობა. მადლობა ლევან. ჩვენ ისე თქვენ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს გაუსვით ხაზი და ვითარება რთულია, ცხადია, მაგრამ აი ხა ელჩებს რომ ვთხოვოთ ინტერვენცია იმ კუთხით თუ რას ზოგადად აი ამ რთული ვითარების გათვალისწინებით, რაზეც თეონამ და ლევანმა ისაუბრეს უკვე და იმის გათვალისწინებითაც, რომ ვითარება მკვეთრად არის შეცვლილი რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ, ჩვენ ვხედავთ, რომ ერთი მხრივ ალბათ ზოგადად რომ ვთქვათ რუსეთის ინტერესებთან და რუსეთის დამოკიდებულებებთან დაკავშირებით აღმოსავლეთ ევროპის ინტეგრაციის საკითხზე, რომელიც ყოველთვის ძალიან მკაცრი და ხმამაღალი იყო ხოლმე ევროპის სხვა ქვეყნების ინტეგრაციის ისტორიას თუ შევადარებთ, ასე ვთქვათ. ასევე მაპი რაც ახსენეთ თქვენ, ესეც ძალიან ბევრი წელია მაპის პოლიტიკით მიდის ნატოში გაწევრიანების საკითხების განხილვა და დღეს უკვე ესეც იცვლება, ხომ? ძალიან ბევრი ფუნდამენტური საკითხი ცვლილებას ვხედავთ და ამ ფონზე და იმ ფონზე რაც უკვე ითქვა სამწუხარო რეალობები, ძალიან ბევრი გამოწვევა, თუნდაც ის რომ თავდაცვის ბიუჯეტი მკვეთრად არის შემცირებული, ის რომ პოლიტიკური პროცესები არის ასე ვთქვათ ძალიან ღიად ანტიდასავლური და ასე ვთქვათ ალიანსში ინტეგრაციის საწინააღმდეგო და უკვე საუბრობთ ისეთ ხმამაღალ რაღაცებზე, რაც არის ქვეყნის საგარეო კურსის ეჭქვეშ დაყენება, ხო? აი ამ ფონზე რა შეიძლება მინიმუმს და მაქსიმუმს ველოდეთ ვილნიუსის სამიტისგან. ვილნიუსის სამიტი, რომელიც ზოგადად ნატოს სამიტები, რომელიც არის ყველაზე მაღალი დონის შეხვედრები წევრი სახელმწიფოების ხელმძღვანელების და მთავრობების და რომელიც არ არის ასე ვთქვათ რეგულარული ფორმატი შეხვედრის, ხო? ეს არის როდესაც რაღაცა მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილებებია მისაღები, მაშინ ხდება ხოლმე და ბოლო პერიოდში რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ დავინახეთ, რომ ყველაზე ხშირად იმართება სამიტები და აი ეს შესაძლებლობები, რაც არსებობს საქართველოსთან მიმართებაში, როგორია, თქვენ როგორ ხედავთ, როგორც საქართველოს პარტნიორი და გულშემატკივარი ქვეყნები და ის ქვეყნები, რომლებიც გადაწყვეტილებებს იღებთ შემდეგ ამ საკითხებზე. ბატონი ანდრიუსისგან დავიწყოთ მაშინ. მოგესალმებით ხელას პირველ რიგში დიდ მადლობას ორგანიზატორებს ვუგდით მოსვევისთვის. And also I'm very happy just to have a NATO flag that I haven't seen for a while. So indeed it's kind of all of us were working on a positive agenda, and that's very much needed. The third is that none of the memberships would be the European Union, NATO, are imposed by anyone.
of course, in history, we did have one exception when the Soviets, they imposed us their own kind of, structures where we have to belong. That's why this is, the genuine interest on behalf of NATO and EU, just to open the minds, souls, hearts, and cooperation. At the same time, expecting that those partners who wish to be fully members of these institutions and organizations, they will do utmost in order just to meet the criteria. Let me share with you, as just 4 weeks left until the Vilnius NATO summit, let me share with you the eventual key topics that will be discussed. And this is important also for Georgia in order to sense where the NATO leaders' focuses right now are regarding the global security. So the first is kind of, as we're calling, the NATO internal issues, but the enabler as defense and deterrence. Right now, after the February of last year, we see that most likely Kremlin is getting ready for the long-term confrontation. And this is not just about Ukraine, that's about the confrontation in itself. So, as another step, we see that nuclear weapons, they are about to be moved to Belarus already. This is another sign of the confrontation. That's why with the defense and deterrence efforts by the NATO members, they have to be strengthened, and to have the full readiness from the second zero and millimeter zero to defend the NATO allies in a case of necessity. This is also very much about money. Yes, cash is a king sometimes, including in politics. We are expecting just to agree, and we together with the Baltic states, especially Poland, the eastern flank of NATO, supporting this minimum 2% of GDP spending. My country is having just less than 3 million of population right now, much lower numbers as Georgia. This year we are spending 2 billion of euros for defense and security. And we understand, yes, there are huge political debates vis-a-vis the social programs, economics, regional developments, etc. If we will not sustain our military, if we will not invest in our defense and security, most likely the other programs may be just not even be important as we have in Sukhumi, Tsinvali region, or Crimea and other parts of the occupied territories of Ukraine. And where I'm getting to the second key priority, this is the Ukraine. It will be a NATO, this is expected to be at the NATO agenda as a separate agenda item, and that's already a big move. Many discussions still ongoing among the capitals in Brussels. So that's about just to provide the political and practical support to Ukraine. Regarding the practical support, yes, we are all aware about how much it goes. Something is known, something is behind the outreach, but it goes, that support. The biggest issue, this is same to some extent to Georgia, is about that political support. Is it political support is enough as it was in 2008? So how will you see that? First, we are pushing that the NATO-Ukraine Council is being created. This is another huge step ahead. And also about the political formula that would be much beyond Bucharest 2008, and at the same time would contain all the political elements around it, because NATO is the European Union, this is the consensus-based organization. So the discussions are very much intensive, and we do hope that NATO allies will come up with that political formula that eventually also may be applicable
maybe immediately, maybe a bit later, to Georgia as well. Because the Ukrainian approach is setting up the pace, setting up the precedent, and this unanimity in supporting Ukraine, this is as never before. The third key issue is the security in the Asian Pacific continent. And NATO will address this issue. And we understand that we're talking about how to implement United Nations Charter, one of the key norms about to maintain international peace and security. This is not limited just within the one continent or another. It goes to the Asian Pacific continent as well. And we expect that the leaders of Japan, South Korea, Australia, New Zealand also will be present. And definitely this is another kind of big shift ahead. Among others, as it was noted by some of you about the enlargement of the NATO, yes, we are very happy about the Finland's membership. We do expect that Swedish membership will be, the doors will be unlocked for Sweden, and it has changed all the accession so-called cycle for the new members to the NATO. As it was noted, no maps were needed. Nothing more, just if the country is ready, not to be only a recipient of the security and defense, but also the contributor to the NATO allies, that country is immediately invited to be joined. And this is a path that's not easy, definitely. It takes time, it takes efforts, energy, and dynamics. But this is a way where we do see the future enlargement. If we do talk about the Ukraine and then Georgia in this regard. So this institutional building up, the investment into security, and deterrence, in the resilience, including of the society, of everything, and in supporting all the allies to isolate Russia as much as possible. All of us, we do have our own fears, cautious approaches, very deep discussions in our parliaments among our people, especially when the economy in the European continent is not progressing so much as we would like to expect. But we do understand that Ukraine is fighting for all of us, and already now we do owe Ukraine. If not Ukraine, most likely that all the costs would be much, much higher. That's why there is no any other way rather than just to support, not imposed by anyone else, but the Ukraine peace formula to support, and to work very much together to have strategic defeat of Russia. And in this regard, all of us, we have our own perception how it may look like. Thank you. დიდი მადლობა. იგივე კითხვით გადავალ ქალბატონ კალიურანდთან. Thank you very much, and good afternoon to all of you. I would also like to thank the organizers. I think this is a very, very timely conference on two priority topics for Georgia at this moment. And I can only agree with my previous speaker on my right hand that there is far too little nuanced discussions about NATO membership today in Georgian society. We are discussing the EU membership in different formats and with different groups of people, but there is basically no public discussion about NATO, and this should be remedied, I think. But when it comes to the question, then well, my Lithuanian colleague basically said everything, as we are coming from the same region, and we are having the same debates and discussions in our capitals. There is not much new to add, but I'd like to still maybe contribute with something a little bit more about Georgia. That Georgia has been a very valuable partner of NATO for a long time.
And a lot of very important reforms have been carried out during all these years, as you also heard. A lot more is still to be done. And I think that, well, Georgia has also been a very, very kind of loyal contributor in different NATO operations throughout all these years. So in that sense, I mean, what was set out or laid out at Bucharest Summit 2008, that Georgia will be a member of NATO one day, this has not changed. And I think that this is something to keep in mind despite everything else, despite these political tensions that we have between maybe our policymakers here and in Brussels or in the capitals. Georgia is still a very valuable partner for NATO, and our policies regarding the future membership have not changed. What has changed is the situation, is the security situation, and this is exactly the start of the war that has made, let's say, it's even, I think, wrong word to say in NATO enlargement, because NATO is not enlarging by itself. It is just that different countries are trying to become members of NATO, and this is basically a fault of Russia itself, maybe against their own will, but this is what it is. And well, the thing is that all this very complicated security situation has also risen the question about the future of NATO itself. And exactly this is what this summit is going to be about. And we shouldn't forget that this is the first summit after the adoption of a new NATO strategy. It was adopted last year when war was already ongoing in Ukraine, and all these nuances have been taken into account in this new concept, including the relationship with the partners. But of course, this is a huge debate. It is what my Lithuanian colleague Andrius pointed out. It is about finances. It is about political will. And these two questions are exactly the most difficult questions that we are having in our capitals today. So indeed, I think what the Vilnius summit will be all about for us, for Estonia, is the deterrence and defense of the territory of NATO. First of all, it is about the increase of defense budgets. I know that my capital has made a proposal to higher let's say the floor of the defense budget to up to 2.5 by 2030. We are currently, where we are even smaller than Lithuanians, we are 1.3 million, and our defense budget today is 2.3 of our GDP. And our aim is to come up to 3% by 2030. So this is our aim, and this is our fight. But also, let's be honest. This summit will very much be about Ukraine. It will not be about the other vulnerable states like Georgia, Moldova, or Bosnia-Herzegovina. And it is not the question about is it fair or is it not fair. This is exactly also what has been pointed out before, that we have never had a war with that kind of magnitude in the center of Europe since the Second World War. So actually, this is a summit where we try to help Ukraine to win the war.
with different means, political, practical, whatever. And by the end of this summit, our expectation is to at least come up with some sort of a roadmap for Ukraine, how to advance on the way to NATO membership. We are not expecting Ukraine to be granted NATO membership in Vilnius, but we would like to know what will follow. And when it comes to Georgia, then I think that Georgia is strategically still very, very important for NATO and for all of us. It has a very strategic location. I mean, we are still very much interested in Georgia's membership. Then again, the criteria need to be fulfilled. And it's not only the technical criteria, but also political criteria, because, well, NATO is a political organization. It is a value-based organization. And as it was already mentioned, that there is no difference whether you have 12 points for the EU or 12 points for NATO. Maybe NATO really cares less for internal domestic politics, but at the end of the day, it is about the consolidation of democracy that is the best deterrence in any kind of reform or in any threat situation. It is the societal resilience that you need, because you need to know who to trust at your own home, right? And if your political opponent becomes a bigger enemy than the real enemy, then this is a problem. So in that sense, I think that Georgia has a lot of homework to do still, but NATO is here, and I'm sure that also when it comes to Vilnius summit and the declaration, I hope that something more positive will be added concerning Georgia. And also, I think what we need to do in the nearest future is to increase the cooperation, the practical cooperation with Georgia in different realms. SNGP, well, Estonia is the framework nation for the cyber component. We will certainly continue there. Also, we are assisting the National Guard, because I think the self-defense is one of your priorities. And in order to become a very valuable member of NATO, you need the ability to protect and defend yourself. This is what we have been doing, and this is what Georgia also needs to do. So I think that I will stop here and then let's discuss further. მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, რამდენიმეს გამოვყოფ მაგ ითქვა, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ხო, მაპთან დაკავშირებით ითქვა, ბატონმა ანდრიუსმა თქვა, რომ მაპი იქნება თუ კი სახელმწიფო არის მზად. ანუ მაინც მზაობაზე და აი ქალბატონმა რიინამაც თქვა, რომ კრიტერიუმები უნდა დაკმაყოფილდეს და ჩვენ ბევრი გვაქვს სამუშაო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უფრო მკაფიოდ მოვხაზეთ, რას ველოდებით ვილნიუსის სამიტისგან, როგორც უკრაინისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს კონტექსტისთვისაც მათ შორის, მაგრამ ზოგადად გლობალური უსაფრთხოების კუთხით, მაგრამ საქართველოს შემთხვევაშიც. და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, თეონა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა საკითხებით შეიძლება საერთოდ ვინმე მიდის თუ არა, მონაწილეობს თუ არა ვილნიუსის სამიტში საქართველოდან, რა არის, რა მონაწილეობაზეა საუბარი და რა არის ის საკითხები, რაც შეიძლება ხაზგასმული იყოს, ან რა შეიძლება რომ მივიღოთ აქედან მნიშვნელოვანი და დადებითი. ვინ მიდის, რაც ვიცით და ვიცით ბატონი კოლომინასგან, მიდის საგარეო საქმეთა მინისტრი.
უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე მონაწილეობაზე არაფერი არ არის ცნობილი არც პრემიერზე, არც პრეზიდენტზე და ამ მოცემულობაში რაც გვაქვს, თუ სასწაული არ მოხდა და ამ სასწაულს არ ველოდები, არის საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი. პრეზიდენტი ზელენსკი იქნება, როგორც იცით, სამიტზე და პრინციპში საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე იქნება პარტნიორებიდან საქართველო და ბოსნია და მოლდოვა, რომელსაც აქვს უბლოკო სტატუსი. ფიქრობ, პრობლემაა ეს და ის რომ უმაღლეს დონეზე არ არის საქართველო წარმოდგენილი სამიტზე, გარკვეულწილად არის შედეგი იმისა, რომ არ არის ნამუშევარი, ისევე როგორც შედეგი იმისა, რომ დემოკრატიული რეფორმების კუთხით სასტიკი საყვადურო პირად საქმეში შეტანით შეიძლება ითქვას, გვაქვს მიღებული არაერთ გზის. რაც შეეხება მოლოდინებს და რა შეგვიძლია ამ მოცემულობაში გავაკეთოთ და საგარეო საქმეთა სამინისტრო რაც უნდა აკეთებდეს. არ ვიცი მართლა რას აკეთებს, იმიტომ რომ არ გვეუბნებიან რას აკეთებს, აი პარასკევს ვკითხავ კიდევ ერთხელ რომ მოამინისტრეთ თუ მიპასუხებს, მაგრამ მოცემულობაში რაც გვაქვს, მაპის საკითხი არის მნიშვნელოვანი ამბავი, არა დღეისთვის, არამედ მომავლისთვის, აი თინა იყო ხიდაშელი თავდაცვის მინისტრი, რომელიც მინისტრობის პერიოდში, სამიტის მოსამზადებელ პერიოდში ამბობდა, რომ მაპი აღარ არის ინსტრუმენტი და აღარ უნდა იყოს, თუმცა პრეცედენტი, აი როგორც ლევანმა აღნიშნა, არის უკვე ფინეთის და შვედეთის შემთხვევაში და ეს არის შესაძლებლობა საქართველოსთვის მომავალში, როდესაც ჩვენ საშინაო დავალებას მომამზადებთ კარგად. რაც შეეხება მეორე საკითხს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და არ არის მხოლოდ ჩემი ინტერესის საკითხი, ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი სპეციალისტი ნატოს კუთხით დამეთანხმება, რომ არ უნდა მოხდეს განცალკევება უკრაინის და საქართველოსში და როგორც ელჩმა აღნიშნა, კომისია ნატო უკრაინის კომისია თუ იქნება ნატო უკრაინის საბჭოთ, ასე რომ ვთქვათ, გადაკეთებული, რაზეც მიმდინარეობს საუბარი და ნატოს გენერალურ მდივანმა ამაზე ღიად ისაუბრა რამოდენიმე დღის წინ. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ეს საქართველოსაც მოგვიანებით იყოს ასახული. ოღონდ ამას ჭირდება ამ შემთხვევაში პოლიტიკური ნება. ის რომ საქართველო არსად აღარ არის, მათ შორის არც ერთ ფორუმზე საქართველოს საკითხი უკრაინასთან ერთად ნატოს კუთხით თუ ევროკავშირის კუთხით აღარ განიხილება, ეს ძალიან ბევრი მიზეზის გამო არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ არ დავაყენეთ ეს საკითხი აქტიურად, ჩვენი პარტნიორები მხოლოდ ვერაფერს ვერ გახდებიან და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს პარტნიორებს, იმიტომ რომ არა მათი მხარდაჭერა ძალიან ბევრი რამე არ იქნებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჭირდება მას პროაქტიული საგარეო პოლიტიკა და გამყარება მიღწევებით, რაც უკუსვლით არის გამოხატული და არა წინსვლით. და აი აქ არის მთავარი პოლიტიკური რეფორმების საკითხი და პოლიტიკური ნების ისევე როგორც პოლიტიკური რიტორიკა, სტრატეგიული კომუნიკაცია ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ. პრემიერის განცხადება მიუხედავად იმისა, რომ შემდგომ ცადა მეორე დღეს რომ გამოვესწორებინა, მაგრამ მე მგონი მაინც არაფერი არ გამოვიდა, იყო დამაზიანებელი, მაგრამ ამას ჭირდება სწორი სტრატეგიული კომუნიკაცია, რომელიც ქაღალდზეც აღარ არსებობს სტრატეგიის დონეზე, არათუ ვერბალურად, პოლიტიკური ნება რეფორმების და ამას ჭირდება ძალიან ინტენსიური მუშაობა ნატოს წევრ ქვეყნებთან. ლევან მახსენა ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დონეზე მუშაობა, მე გახლავ ამ ასამბლეის წევრი პარლამენტიდან, თუმცა იქ როდესაც შეხვედრაზე მივდივართ, იქ უნდა გვეჭიროს ხელში პროგრესი რეფორმების. წინააღმდეგ შემთხვევაში შეხვედრისთვის, ვიზიტისთვის, აი ამ მოცემულობაში დღეს ისედაც ვართ და ეს არაფერს არ იძლევა შედეგიას მომავლისთვის. ამიტომ მოლოდინები ცალკე შეხვედრებისგან არ უნდა გქონდეს, თუ არ იქნება ეს გამყარებული შედეგებით რეფორმების კუთხით, თავდაცვის უნარიანობის გამტკიცების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია იმ პრაქტიკული დახმარების ადეკვატური გამოყენება და მუშაობა იმისთვის, რომ ასევე საქართველო იყოს უკრაინასთან ერთად და გაძლიერებული უსაფრთხოება და საქართველო რომელიც შეფასებულია პარტნიორის საფრთხის ქვეშ, ეს ადეკვატურად უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენი თავდაცვისუნარიანობა, მედეგობა და ასევე ჰიბრიდული საფრთხეების წინააღმდეგ დაპირისპირება ეფექტიანი იყოს ამ მოცემულობაში. ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლა რჩება ქაღალდზე, კარგ სადღეგრძელოთ, რომელსაც არანაირი შინაარსი არ აქვს და
ნატო, რომელიც ამ მიმართულებითაც ეხმარება საქართველოს, ამის გამოყენება ადეკვატურად მოხდება იმ შემთხვევაში, თუ აღმოს პოლიტიკური ნება ექნება და იქნება ეს დეზინფორმაცია, პროპაგანდა, იქნება ეს სხვა ტიპის ომის წარმოება, არ მხოლოდ საინფორმაციო სივრცეში, ამას თუ ნება არ აქვს, შედეგი გვაქვს ის, რაც გვაქვს. ბოდიშით გამერზება. ლევან, თქვენც იგივე საკითხზე რომ გითხრათ, თქვენი აზრით და თქვენი მოლოდინი რა არის თუნდაც სუბიექტური და თქვენი აზრით რა შეიძლება ვილნიუსის სამიტიდან მივიღოთ ყველა ამ საკითხის გათვალისწინებით, რაზეც ვისაუბრეთ და იმის გათვალისწინებითაც, რომ ისევ და ისევ ხაზგასმული არის რეფორმები, კრიტერიუმების დაკმაყოფილება და ასე შემდეგ. აი, რა არის ის მაქსიმუმი ან თუნდაც მინიმუმი, რაც შეიძლება რასაც თქვენ ელოდებით და ისურვებდით გენახათ. ისმის ფიქრა, კი ბატონო. თული კითხვა, მიუხედავად იმისა, რომ ცხადია დღევანდელი დროის გათვალისწინებით მე დარწმუნებული ვარ, რომ კომუნიკაზე, ანუ ნატოს სამიტის კომუნიკაზე მუშაობა დაწყებული იქნება. მე ვარაუდობ, რომ სურათის გარკვეული კონტურები უკვე იქნება გამოკვეთილი იმის შესახებ, თუ რა გადაწყვეტილებები აისახება. მე ვფიქრობ, უკრაინის ომის მხრივ არსებული ვითარება და ის თუ რა განვითარება იქნება კონკრეტულად ფრონტზე, გარკვეულ გავლენას მაინც მოახდენს. ნუ აქ იგულისხმება უფრო მეტად უკრაინასთან მიმართებით, ვიდრე საქართველოსთან მიმართებით. აქ ორი შემხედრი პროცესი გვაქვს, ანუ ერთის მხრივ რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ნატო და ზოგადად პოლიტიკური დასავლეთი, ამას პირდაპირ გავლენა აქვს იმაზე თუ რა მოხდება უკრაინაში, მაგრამ მეორეს მხრივ რა მოხდება უკრაინაში, საპირისპირო გავლენას ახდენს იმაზე თუ რა კონკრეტულად რა ნაბიჯები აისახება ნატოს სამიტის დეკლარაციაში. ამიტომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ალბათობით კომუნიკაზე მუშაობა დაწყებულია, არ უნდა გამოვრიცხოთ გარკვეული ცვლილებებიც. რაც შეეხება საქართველოსთან მიმართებით, მე გამიჭირდება, მე მაინც არ მგონია, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობის დონეზე არ იყოს საქართველოს წარმოდგენილი, მე არ ვიცი. არ ვფიქრობ, რომ ასე მოხდება. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ ძალიან ოპტიმისტურად ვიყო განწყობილი, იმიტომ რომ ეს ფორმატები თუ არსებობს და საქართველოს იქ შემოიფარგლება საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე, ეს ის სიგნალი იქნება, რომლის მოლოდინი მე სიმართლე გითხრათ, ბევრი კომენტარის მიუხედავად, რომელიც გავაკეთე, მაინც არ მაქვს. რაც შეეხება, რა შეიძლება იყოს კარგი და ოპტიმალური, კიდევ ერთხელ დავუბრუნდები მაპის საკითხს, თუმცა, როდესაც მე მაპის ამოღებაზე ვსაუბრობდი, მაპის დღის წესრიგიდან მოხსნის მნიშვნელობაზე საქართველოსთვის, მე ვსაუბრობდი გამომდინარე იქიდან რა არის რეალისტური. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან ოპტიმისტური და რეალისტურია ამის გაკეთება, თორე პოლიტიკური სიგნალის, პოლიტიკური გზავნილის თვალსაზრისით მაპის მინიჭება უფრო რეალისტური, უფრო კარგი იქნებოდა და უფრო კონკრეტული შედეგი, ან თქვათ, ეფექტის მიმცემი იქნებოდა. უსაფრთხოების განზომილებას თავი რო გავანებოთ, ეს ძლიერი პოლიტიკური სიგნალი იქნებოდა. რა მოყვებოდა ამას, რატომ არის ეს არარეალისტური, ეს მეორე საკითხია. თუმცა მე აქედან გამომდინარე, სწორედ იქიდან გამომდინარე ვსაუბრობ, რომ მაპის დღის წესრიგიდან მოხსნა რეალისტურად მიმაჩნია. შესაძლებლად მიმაჩნია, ბუნებრივია, სათანადო პოლიტიკურ დონეზე, სათანადო გადაწყვეტილებების მიღების შემთხვევაში. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც მე ჯერ ხაზი არ გამისვამს, ეს არის თვითონ არსებით ღონისძიებათა პაკეტის გაძლიერების საკითხი. ანუ იყო მიღებული გადაწყვეტილება უელსის სამიტზე 2014 წელს, შემდგომ 2016-ში და შემდგომ სამიტებზეც გარკვეული პაკეტის მოდალობები იცვლებოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, დღეს კარგი ფონია იმისთვის, რომ საქართველოს მოითხოვოს მეტი მხარდაჭერა ამ მიმართულებით, გაძლიერდეს პაკეტი და გაძლიერდეს იმ კუთხით, რომ საქართველოსთვის ნელ-ნელა შეიქმნას შემაკავებელი, ეგრეთ წოდებული deterrence მექანიზმები. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ რუსეთ-უკრაინის ომმა პარადიგმა შეცვალა. 2 წლის წინ ამაზე საუბარი, რომ აი რაღაცა შემაკავებელი მექანიზმების შექმნაზე საქართველოში ვიფიქროთ, არარეალისტური და არასერიოზულიც კი იქნებოდა. ხო, რა თქმა უნდა, ამაზე ფიქრი მუდმივად მიდიოდა, მაგრამ ბოლომდე რეალისტურად ეს არავის არ გვეჩვენებოდა. ისევე როგორც არავის ყველას გაუჭირდებოდა იმის წარმოდგენა, რომ
მათ შორის დასავლეთ ევროპული სახელმწიფოები, გერმანია, საფრანგეთი და ასე შემდეგ მიაწოდებდნენ შეიარაღებას უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამაზე ფიქრი ხო პრაქტიკულად შეუძლებელი იყო რა. მაგრამ ეს მოხდა. ანუ პარადიგმა გარკვეულწილად შეცვლილია. მეტიც უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკრაინა ნატოს წევრი არ არის და დღესაც მოვისმინეთ და დარწმუნებული ვარ, უახლოეს დღეებში ჩვენ გვექნება საუბარი იმაზე, რომ უკრაინის მიწვევაზე, რაც არ უნდა მოხდეს ფრონტზე ვილნიუსში, საუბარი არ იქნება. შეიძლება კაფეო გზავნილებიც არ იყოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით, თუმცა მე მგონია, რომ რაღაცები მაინც იქნება. ამის მიუხედავად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს უკვე ვხედავთ, რომ უკრაინისთვის მეხუთე მუხლის ცალკეული ელემენტები უკვე ამოქმედებულია. უკრაინა არ არის ნატოში, უკრაინა არ ელოდება ალიანსში მიწვევას უახლოეს დღეებში, მაგრამ უკრაინას დღეს აქვს ისეთი სამხედრო პოლიტიკური მხარდაჭერა ნატოს წევრი სახელმწიფოების მხრიდან, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკრაინისთვის გარკვეულწილად მეხუთე მუხლის არასრულყოფილად და სრულფასოვნად, მაგრამ ცალკეული ელემენტები უკვე მოქმედებს. ასეთი ფაქტები ჩვენ გვიჩენს შესაძლებლობას, რომ მოვითხოვოთ უსაფრთხოების მექანიზმების გაძლიერებაზე უფრო მკაფიო გადაწყვეტილებები ჩვენი დასავლელი მოკავშირეების მხრიდან. ამიტომ ეს არის ის რა მიმართულებითაც ჩვენ უნდა მივმართოთ ჩვენი ძალისხმევა, მაგრამ რა იქნება კონკრეტული შედეგი მე დღეს ამაზე გამიჭირდება საუბარი. შავი ზღვის უსაფრთხოება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ცხადია, აქაც პირდაპირ ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ არა მხოლოდ შავი ზღვის უსაფრთხოების არამედ როგორც ჩვენი ზოგადად რეგიონული, ასევე გლობალური უსაფრთხოების ხაზი დიდწილად კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს გადის სწორედ ფრონტზე. და რა განვითარებები იქნება იქ, დიდწილად გავლენას მოახდენს პირველ რიგში სწორედ შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. მაგრამ მას შემდეგ რაც ეს პროცესები ჩაივლის, ჩვენ ძალიან აქტიურად უნდა ვიყოთ ფოკუსირებული შავი ზღვის უსაფრთხოების ახალი პარადიგმის ფორმირებაში ჩვენი წვლილი შეტანასთან მიმართებით. ევროკავშირის ელჩი საუბრობდა, რომ აი არის CSDP და CSDP-ის პარაგრაფში მიდის განხილვები, ხედულობაში მაქვს ევროკავშირის უსაფრთხოების პოლიტიკა და ის ფორმატი რა ფორმატშიც ევროკავშირის უსაფრთხოების პოლიტიკა განიხილება, ხომ არ უნდა გამოურიცხოთ ჩვენ გარკვეული ახალი მიდგომების ინიცირება სწორედ CSDP-ის პარაგრაფში. ამიტომ საქართველოსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ აქტიურად იყოს ჩართული ამ პროცესში და იმ განზომილებაში, რასაც ქვია საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობა, ჩვენ ძალისხმევა უნდა მივმართოთ, რომ მაქსიმალურად აქტიურად ვისაუბროთ და ვიმუშაოთ ევროკავშირთან უსაფრთხოების საკითხებზეც. იმიტომ რომ იქ რომ მიდის დისკუსიები, ჩვენც უნდა ვიყოთ გარკვეულწილად როგორც ასპირანტი სახელმწიფო, ჯერ არა ვართ კანდიდატი და იმედია გავხდებით, მაგრამ როგორც ასპირანტი სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა ვცდილობდეთ, რომ ჩვენ ვიყოთ იმ პოლიტიკური დიალოგის მონაწილეები, რომელიც დიალოგიც განსაზღვრავს შავი ზღვის უსაფრთხოების ბეზს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შავი ზღვის უსაფრთხოების მხრივ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატებისა და თურქეთის ურთიერთობებზე და მონტროს კონვენციიდან გამომდინარე სირთულეების გადალახვის პერსპექტივაზე. მოგეხსენებათ, აქ განსხვავებული პოზიციები არსებობს თურქეთსა და რუმინეთს შორის. ბევრი სირთულე არის, მაგრამ ამ სირთულეების მიუხედავად მაქვს მოლოდინი, რომ გარკვეული სირთულეები ომის შემდეგაც იქნება, მაგრამ ჩვენ უკვე ამაზე უნდა მუშაობდეთ ძალიან აქტიურად. არ უნდა შემოვიფარგლოთ გუამით, პირიქით უნდა ვთქვათ, რომ არის ახალი რეალობა. ჩვენ ამ თემაზე უნდა ვიმუშაოთ ნატოსთან ურთიერთობებში, ევროკავშირთან ურთიერთობებში და პირიქით გუამის ადაპტირება უნდა მოხდეს იმ ახალ რეალობებთან, რომელსაც ჩვენ მერე შევქმნით. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უნდა უთმობდეთ საქართველოსა და თურქეთს შორის ურთიერთობებს საზღვაო მიმართულებით, საქართველოსა და რუმინეთს შორის ურთიერთობებს. მე შეიძლება ცოტა გავწდეთ ემას, მაგრამ თქვენის ნებართვით იმასაც აღნიშნავ, რომ შავი ზღვის საკითხ ჩვენ დიდწილად უყურებთ მხოლოდ უსაფრთხოების პრიზმაში და ესეც არ მიმაჩნია მართებულად. შავი ზღვა ჩვენ უნდა შევხედოთ როგორც შესაძლებლობის ფანჯარას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ყველა რაუნდი ევროკავშირის გაფართოებისა ეხებოდა არა კონკრეტულ სახელმწიფოებს, არამედ სწორედ რეგიონებს. ამაზე მეტყველებს ბალტიისპირა ქვეყნების кейსი, ვიშეგრადის ქვეყნები, ბალკანეთის სახელმწიფოები და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს შავი ზღვის რეგიონი, საქართველო, უკრაინა, მოლდოვა გამოკვეთოთ როგორც შემდეგი სამიზნე ევროკავშირისთვის, შემდეგი სამიზნე ნატოსთვის და ბუნებრივია აქ დიდი ყურადღება მიექცევა იმას თუ როგორი გვექნება ჩვენ ერთმანეთში თანამშრომლობა საქართველოს, უკრაინასა და მოლდოვას. ამიტომ ძალიან არა მხოლოდ ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური მნიშვნელობაც აქვს იმას თუ როგორი რამდენად გვექნება განვითარებული სავაჭრო ურთიერთობები, როგორი იქნება საბორნე მიმოსვლა,
რამდენად ჩვენ შევძლებთ რომ ერთიანი რეგიონის კონტურები მეტად შევძინოთ შავი ზღვის რეგიონს და ერთიანად კოორდინირებულად მუშაობდეთ როგორც უსაფრთხოების, ასევე ეკონომიკური განვითარების საკითხებს. ეს არის ის რა მიმართულებითაც ჩვენ უნდა მუშაობდეთ, რაზე ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ, მაგრამ რა იქნება შედეგი კონკრეტულად ეხლა გამიჭირდება. ლევან დიდი მადლობა შავ ზღვასთან დაკავშირებით ესე უფრო სიღრმისეულად შეეხეთ ეს იყო პრინციპში ჩვენ დღის წესრიგშიც თუ გსურთ შავ ზღვასთან დაკავშირებით კონკრეტულად დამატება პანელისტებს მოგცემთ საშუალებას და შემდეგ დარბას მივცეთ საშუალება რომ კითხვები დასვან. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ნინო გელაშვილი რადიო თავისუფლების ჟურნალისტი. რაღაცები მოვნიშნე და შეიძლება ვიტყვი რომ შემდეგ კითხვა დავსვა. უკრაინის და საქართველოს, ანუ ბუქარესტის 2008 წლის სამიტის დეკლარაციის კონტექსტში უკრაინის და საქართველოს დაცილების საკითხები, ატლანტიკური ინტეგრაციის დაცილების შესახებ იყო აქ ნათქვამი და თუ არ ვცდები ბატონმა ლევანმა ბრძანა რომ კითხვები ჩნდება უკვე მგონი საქართველოზე კითხვების ეტაპი გავლილია უკვე ამ კუთხით და უკვე არის ქმედებები სწორედაც რაც ვლინდება სხვადასხვა ფორუმებზე უკრაინის ნატოში ინტეგრაციის გააქტუალურების ფონზე საქართველოს არხსენებით. საკმაოდ მნიშვნელოვან ფორუმებსა და განცხადებებში გამოვლინდა უკვე მათ შორის ნატოს სახელმწიფოების საპარლამენტო კომიტეტების ერთობლივი განცხადება იყო ბოლო რაც მახსენდება საგარეო კომიტეტებისა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი უკუსლა არის ამ კუთხით. შვედეთსა და ფინეთზე და მაპზე. მაპის დღის წესრიგის ცენტრალურ საკითხად დაყენება, მაპის გამოტოვების საკითხის დაყენება ცოტა მგონია ყურადღების მცდარად გადატანა მთავარიდან, რადგან შვედეთის და ფინეთის გამოცდილებამ ნატოში ინტეგრაციის კუთხით აჩვენა მხოლოდ ის, რომ ნატო არ უდგება ფორმალისტურად ქვეყნების ინტეგრაციის პროცესს, არამედ უდგება არსებითად და როდესაც არის შინაარსი, როდესაც არის რეალური ფასეულობა შვედეთის და ფინეთის სახით, ამ შემთხვევაში როცა არის რეალური მზადყოფნა, ის საერთოდ არ უყურებს ამ ფორმალურ ეტაპებსა და ნაბიჯებს და ეს უკვე დავინახეთ და აქ არ მგონია საერთოდ იყოს საბრძოლველი რამე, ვინაიდან მაშინაც კი როცა საქართველოს ყველაზე ხმამაღლა აცხადებდა ნატოში ინტეგრაციის სურვილზე, იმ დროს ფინეთი და შვედეთი ბევრად მეტს აკეთებდნენ საქმით თავიანთი თავდაცვის და უსაფრთხოების გასაძლიერებლად, მათ შორის ნატოსთან თანამშრომლობით. ამიტომ აქცენტები შეიძლება უფრო უნდა იყოს, შეიძლება არა, უნდა იყოს შინაარსზე. და ვეთანხმები ბატონ ელჩს, ბატონ კალინდრას, რომ მაპები არ არის საჭირო არანაირი, თუ კი ქვეყანა არის მზადო. ჩემი შეკითხვა შეეხება რას? ვილნიუსის სამიტამდე საქართველოს ხელისუფლებას ვილნიუსის სამიტთან დაკავშირებით არანაირი კომუნიკაცია აქვს ჩვენთან მოქალაქეებთან, მე არ ვიცი არანაირი გზავნილი, ან როგორ ვემზადებით, ან რა გვინდა ვილნიუსის სამიტისგან, ან რას ველოდებით, გულისხმობ სახელმწიფოებრივ დონეზე და ამიტომ ელჩებს კითხავთ თუ შეიძლება. რა გაქვთ და თუ გაქვთ საქართველოსზე სალაპარაკო და სამსჯელო ვილნიუსის სამიტამდე ნებისმიერ ფორმატში რისი გაზიარებაც შეგიძლიათ ცხადია და რა არის მაქსიმუმი, რასაც შეიძლება უკრაინა ელოდებოდეს ვილნიუსის სამიტისგან და რა არის მაქსიმუმი, რასაც შეიძლება საქართველოს ელოდებოდეს ვილნიუსის სამიტისგან. ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე ერთ-ერთი ხშირად გაგონილი არგუმენტი და არა მხოლოდ საქართველოში, გულისხმობ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით დასავლეთ ევროპაში იყო, რომ ამით შეიძლება რუსეთი გავაღიზიანოთ და ამის გამო ხდებოდა ხშირად ისეთი ნაბიჯების გადადგმა. მაინტერესებს ამ ომის შედეგად, რამაც ნამდვილად ბევრი რაღაც შეცვალა, შეიძლება თუ არა რომ ეს არგუმენტი დაძლეული იყოს და თანაც იმ პირობებში, როცა რუსეთი დასუსტებულია, ყოველ შემთხვევაში მისი უძლეველობის მითი აღარ არის ალბათ ისეთი ყოველ შემთხვევაში ვიცით რომ მეორე არმია როგორც აქამდე თვლებოდა ნამდვილად არ არის. აი ამ პირობებში
ეს არგუმენტი თუ იქნება მოხსნილი, ასე ვთქვათ, ინტეგრაციის პოლიტიკის გზაზე. მე მინდა რომ ცადო წინა დისკუსიის და ამ დისკუსიის გაერთიანება ჩემ კითხვაში, ჩვენი კონსტიტუცია აერთიანებს ამ ორ საკითხს, ნატოს და ევროკავშირის გაწევრიანების საკითხებს. და წინაზე ითქვა, რომ ჩვენ თუ კი არ მიგვიღეს, უბრალოდ არ მოგწეს კანდიდატის სტატუსი და ისო დაგვრჩა პერსპექტივა, დაახლოებით რატომ შეიძლება მოხდეს ეს, ხო? ის რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ჩათვლიან, რომ შენ არ ხარ მზად იმისთვის, რომ ჩვენს ოჯახში იყო ინტეგრირებული და ამიტომ არ ხარ კარგი, ასე ვთქვათ, პარტნიორი ჩვენთვის. მე მაინტერესებს ამას თუ შეიძლება გქონდეს გავლენა ნატოში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივაზე და რატომ? იმიტომ რომ მათ შორის კრიტერიუმები, რომელიც ნატოში გაწევრიანებას და დემოკრატიას ახლავს თან არის ამ 12 რეკომენდაციაშიც გაწერილი. გარდა ამისა, თუ კი მაგალითად ევროკავშირის სახელმწიფოს უყურებს როგორც კარგ ბიზნეს პარტნიორს, როგორც რომელთანაც იურთიერთობებდა, საინტერესოა ნატო როგორ უყურებს ამას, იმიტომ რომ კი კარგი ბიზნეს პარტნიორისთვის რაღაც კრიტერიუმები გვაქვს, მაგრამ ეს კრიტერიუმები ალბათ უფრო მეტად განსხვავებულია, როცა ჩვენ ისეთ პარტნიორს ეძებ, რომელიც ომში დაგიდგება გვერდით და არა რაღაცა ბიზნესს გააკეთებს შენთან ერთად კარგად. Adjuma. Retired Lieutenant Colonel Torniki Asatiani now in humanitarian sector. It was mentioned here also, and there is growing discussion in Western political and analytical circles regarding security, long-term security guarantees for Ukraine post-war on the road to NATO membership. Probably it's difficult to discuss this now, but are there any envisions from your side? Can you envision what these security guarantees might be? And if it's possible in perspective to spread these guarantees to Georgia also and probably to Moldova despite its status? Thank you. These questions, if I may to start from the Mr. Colonel Torniki about the post-war security guarantees. This is not a secret that the discussions do take place. How we do see from Vilnius, from Lithuania, that we are thinking that it's a bit too early. We wish all allies to focus on how to support Ukraine rather than just to shift the attention to the eventual post-war situation. By understanding at the same time that definitely we will have to come up with all this, would be reconstruction, would be security guarantees. We do think that any another frozen conflict that definitely Russia is very much insisting on by all its action would be so much detrimental to the European security. So this victorious Ukraine, even though it's definitely quite contentious due to many aspects, and we do understand, but the key focus is just to own how to support Ukraine in order that the Ukraine would be in a place where they wish to be. Would be the peace plan, would be any formula of anything, but this is definitely have to be based on the decisions taken in Kiev, not in any other capital. About Madam just posed a question about the bravery and we need to be close to Ukraine. There is no need to be close to Ukraine. All of us, we do take the decisions based on our possibilities, assessing all the national, international, contextual situation. What we're saying, this is how we do see that situation. And by acknowledging and understanding this vulnerability of Georgia, we wish to say that even with these sanctions, would be something else. We do understand at the same time what we call, based on our national and international key interests, that to align as much as possible to the Western allies. Since 2008, and we do remember these August events, our leaders, as they were flying to Azerbaijan, from Azerbaijan by cars, went to Tbilisi to express support to Georgia. And during until the February 2022, we said it will come up the time when we will
definitely need your support as well to the extent possible. And this time is fear. So this is about the existential issues by understanding at the same time all the vulnerabilities and these different situations would be umbrella of EU and NATO that we do enjoy and Georgia doesn't. And then the baton of Vasily about the NATO and EU interconnection. Of course, there is the interconnection because the big majority of the EU member states, they are also the member states of NATO. And when it comes to the partners, would be the Moldova, Ukraine, and Georgia, the same politicians are sitting around the table, same leaders, or the same governments, or the same states. So this is not the additional new agenda item that is coming up with the different angles, of course. And we wish very much that the Georgia is not decoupled from any political and strategic moves by the allies to the east. And it's also very much important to note that since this invasion, the shift of the power within the EU and NATO has moved from the west to the east due to many issues. That's why we will still continue to support the open doors of NATO and European Union. And we, together with our allies, we managed to break these stigmas, especially regarding the European Union, as never before. We just were saying that the doors already are opened, not about just to discuss about how it's going to be open. So these are the opportunities. And Kalbatonanina about the expectations. Let me reserve my right to abstain from any comments, because definitely these comments, these discussions are very much between the capitals of all the NATO member states. And as always, there are different views. This is how democracy works. We're pushing to much more ambitious agenda regarding the Ukraine rather than some other NATO member states. But this is about the consensus. Just we will reach, and we will have to reach that consensus that all of us would be very happy. And even I would disclose this how spirit of consensus has worked for us, and sometimes maybe it was painful for some of the politicians. Last year, after the Ukraine invasion, the summit should have taken in Vilnius, but then, due to the shift of all the situation and understanding that maybe Vilnius is not the best place, we agreed to hand over the summit hosting rights, opportunities, and all the commitments and responsibility to Madrid by request of our biggest NATO member states. So this is where you have sometimes just to step back much more in order to have a joint denominator. Thank you. And maybe my distinguished colleague. Shall I answer the same questions, or yes, I actually would like to. The first question from Nino, it was more a comment, or it is more a comment on your comment, maybe about that NATO is not a formalistic organization, or this decision was not formalistic that came for Finland and Sweden. And it is not, or it is very much true, but I think that we have to see it from a different perspective. Sometimes I hear a lot of debates where NATO and EU are somehow over-mystified, that nobody understands what is going on inside and who is taking what kind of decisions and all that. I think that NATO and EU are exactly what they are. And in order to understand what it is, you have to read the criteria, how to become a member of these organizations. And if you understand the criteria and the conditions and the requirements, then you also understand what is going on inside of these organizations. And I think that when
when sometimes especially in the recent months here, I hear how politicians in Georgia are saying that we are unique, or we are this or that, so we cannot fulfill this requirement, or we are too vulnerable, or we are. It is not really an a la carte restaurant. If you have chosen, if your country has chosen one direction, you should stick to that direction. There is no kind of dual way of either this way or that way. I would like to keep both. It's not possible to keep both, unfortunately, if you want to become a member of one or the other organization. And when it comes to Finland and Sweden, then these countries are actually very much both like elite driven. None of them wanted badly, desperately to become members of NATO. It's not part of their natural identity. But they did it because they needed to. They saw it as the only possible option. And Finland was also worried about Russia's kind of reaction on that. And as a result, we are again facing a military build-up also along the Baltic borders and the Finnish borders. So it has not disappeared with NATO membership. The threat is still there. And I think that it only shows that NATO is not an obsolete organization. It is quite capable of doing these decisions that are based on the reality and the situation right now. So right now, the threat is in the middle, in the heart of Europe, and I think NATO is acting according to that and doing the best decisions. Then there was one question about why have the issues been removed from government's agenda? That could the reason be Russia? Well, I completely understand. I think we all understand the vulnerabilities of Georgia, the 20% of occupied territories. We also understand some of the cautious behavior of your government, but at the same time, I think when you have defined a direction of the country, then you should actually do the maximum in order to be able to mobilize that kind of Western support behind you one day when you need it. And I very much agree with Andriu's here that 2008, maybe the Western Europe was not ready yet. The world was not ready for what happened because nobody expected this to happen. Maybe we in the Baltic states understood exactly what was going on, but we were only 3, and Poland, so 4. The time was not ready for the decisions that the world is ready to make today. And unfortunately, I mean, not more was done for Georgia, but it doesn't mean that we will not be able to do more for Georgia today. But this requires the kind of it's a two-way traffic that you choose your direction, you align with these values and policies that we have, and we will be there for you after that in one way or the other. I think that we don't know that yet how, because when the war in Ukraine started, we didn't know how to help Ukraine. But we, I think, summoned ourselves pretty fast. And this is what is happening, is exactly this change of paradigm that we saw. Well, long-term guarantees, I think Andrew's already commented on that. So I have nothing more to add here. And would we be as brave? Well, I think we chose our way to NATO in 1995. And Estonia got rid of the Soviet troops in 1994. So I think we were very brave at that time.
and nobody was expecting us here or there. დიდი მადლობა.